ses kaçır ha. Ya. Yani ses magazin ya. Tu ise ya. Ya la kavga kama tan. Kes ramo. Robe batan, kaçu. Ha eti pia, ta ve kata eti kuina ali musha, kaçu. La har meu pike elementebi khuar da 20 metki, ta u cheçqe da mainse ra ari es takhe. Ha. Ulte giarun da geçeçqat, elementebi una da geçeçqat, elementebi. Da geçeçqat da geçeçqat. Ele vermit khari tavis mos ekaçu. Me da angarat gitkhat qala per gaza. Tsun ari dolitsi. Ele ari enas maimuneb ra. Gamarjoba. Ismini gamarjoba. Ra minda esegi ori DVD minda. Ერთი სამი მაგნიტოფონი და ერთი ტელევიზორი. კი ბატონო, გავამზადე. რა ბატონო, კაცო, გეუბნები, მინდა ისა ორი DVD, სამი მაგნიტოფონი და ერთი ტელევიზორი. ხო, ჩავიწერე. ბატონო. ჩავიწერე და აი უკან გასაცოთ, მოაყენეთ ბანკანა და რა უკან კაცო, რა არის? რა გჭირთ ეს ვერ გავიგე, რა მომსახურება გაქვთ, ვერ გავიგე. ესე მაგდონალსი ჯობია თქვენ რა. მაგდონალსი ჯობია უფრო მოკლე ჯობია, მომსახურებაში ჯობია. ხო, ხო, მომსახურებაში ჯობია მაგდონალსი. კარგი ბატონო. ესე იგი მე წაგიკითხავ თქვენს შეკვეთას. კი ბატონო. თქვენ აიღეთ ერთი საშუალო DVD, სამი დიდი მაგნიტოფონი და ორი ორმაგი ტელევიზორი. გემრიელად მიირთვით. ეს უნდა გიხატოთ. არი, არა, მანებო, ხალე გასა თქვენს DVD-ს. ეს ფუტი არ გიდა? არი, ნაჭამი ეტყობა დანე სა. მართლა უნდა იმას ხნა ეს, რაი. შე მაინც არ აფსრაგეთ, ეს ფენი გამიგეთ. გამარჯობათ. მოგესალმებით ბატონებო. მოგესალმებით. გააკეთე რაღაცა ის კონტაქტი ახლა. ესე იგი რა მიდა ეხა რა? დიახ. მაცივარი მინდა რა, მაცივარი. კი ბატონო, მაცივარი გვაქვს. კარგად რა ჩვენებდეს? კარგად რა ჩვენებდეს? რა ჩვენებს ტელევიზორია? ხო, ტელევიზორი რა, კარგად რო რეცხავდეს. კარგად რო რეცხავდეს. ტელევიზორი რო კარგად რეცხავდეს, სარეცხი მანქანა ოთხუთხედი? Ну, სარეცხის მანქანა რა, აი, კარგად რო აცხელებს, წავდეს, ანუ შებრაწოს კარგად. რო შებრაწოს და წავს, ეგ არის ღუმელი, კაცო. ღუმელი, ხო, ну, ღუმელი, აი, კარგად რო აციებს. რო აციებს, არის მაცივარი. ა, მე მაცივრით არ დავიწყე, კაცო. რატომ მაბნევ, რატომ ირევს აკვას, კაცო. აი, აი, მაცივარი მიდა. მაცივარი თუ კიდე გვა. აი, დიდი ბოზრდილი, ცოტა ისეთი გრანდიოზული მაცივარი მიდა. ამირჩიეთ და კი ბატონო, ჩვენ თავარი არა როგორ დიზაინს შეჭდება. ესე იგი დიზაინი თქო, აი კლასიკურია ბინა თვითონ. არა, არა, რა ბინა კლასიკური არა, კაცო. მე მინდა, აი ჩვენ დედაქალაქს თბილისს რომ მოუხდეს, კაი, გემრიელი ისეთი, ხვალე ბოგდახმელიზე ხსნით, მაციურის ძეგლს და აი სამ ნომერში ამოგვიტანოთ რა. ოღონდ მომსახურება ამოტანეს. კი ბატონო, კი ბატონო, მოგართ. ხო და რა მინდა კიდევ რა? ერჯერადი ჩანგლების სექცია სად არის? აი, გორძე მაღაზიაში. ხო, იმიტომ რომ თაწმინდისთვის რაღაც ცოტა გრანდიოზულს ვაპირებ რა და აი ნახოთ რომ რაღაცა იქნება მოვიფიქროთ რა. ერჯერადი ჩანგლები. ხო, ერჯერადი, ერჯერადი. რაღაცა კონტაქტია, გაი, გეში. ხო და მაინც არაფერს არ აკეთებდი იმას. რა გინდა, კაცო? რა გინდა? რა გინდა? რას გადაეკიდე? რა გინდა რა? საინტერესოა, ვინ იქნება შემდეგი? რისი შემდეგი, კაცო, რისი გადაიგე ეს რეკლამა? გაეთრია კალკედა. გადი კაცო, რას მიიღებ ერთი? გაეთრია კედა. ბიჭო, რა უქნი? რა რამდე თუნა დალეწო სამად ეს ანტე? რა ვიცი, რითვერ გადაიღეს ეს რეკლამა? მოდი განასვალი, მოდი, მოდიში რა. გამარჯობა მოქალაქე, მოგესალმები. ესე იგი, რა მინდა? ჩემი შვილი არის სამსგვარგარეთ. წასული და გამოაგზავნა ფული რომ შეავსეთო ოჯახიო. კი ბატონო, მაგის ისარჩო. ეს არის ხო ელექტროტექნიკოსების მაღაზია. ხო, რა მინდა ახლა გენაცვალე, აგერამ აქვს წამოღებული ეს ახლა. კი ბატონო. ესე იგი, ჩაიწერე. ის რა ქვია? პრიზმული ტელევიზორები ხო გაქვთ? პლაზმური. პლაზმური. ხო, როგორ იცი? კი ბატონო, გვაქვს. ის იმის ფირმის მინდა, კაშნის ფირმის, თუ გეკნება. კაშნის. ახალია. კაშნის. შარფი ალბათ. შარფი, ხო, კაში, ერთი და იგივე, ხო არის. ესე იგი, მინდა კიდე გენაცვალე კომპიუტერის მონიტორინგი მინდა მისი პროფესორით. კი ბატონო, კი ბატონო. მონიტორინგი და პროფესორი. კი ბატონო. ხო, კიდე რა მინდა გენაცვალე? თქვენ და რა მაინტერესებს? აქ ახლა მთლიანად რო შევიძინო, ეს ახლა შეიძლება ფული არ მეყოს ბოლომდე და აქ საბანკის ისენი ხო არის? განდიდება რო გააკეთოს კაცმა. ეს მინდოდა მე კი. კი, კი, 4 თვეზე გადაგინანდიდებენ. კი ბატონო, ძალიან კეთილი და პატიოსანი.
კიდე რა მინდა? თქვენ კონდიცია ხო გაქვთ? კონდიცია. კონდიციონები. ალბათ. კონდიციონერი უფრო ჯობია, მე მგონი. ხო, როგორაც არის, ახ შემოკლებით ასე უძახით ჩვენ მოფერები. კონდიცია გაქვთ, რა ღირს თქვენთან? Ну, რა გააჩნია, ნუ 200 ლარიანი არის, მაგალითად 2000 კვადრატოს, ესე იგი აციებს 5000 ლარიანს. 5000 ლარი. 2000 კვადრატოს აციებს. Упро и ცოტა უფრო. Иაფი გვაქვს კი ბატონო. Შეგავათიანი ის. კი ბატონო გვაქვს 1000-ზე 900 ლარიანს. 1000 კვადრატოს აციებს. 1900? კი. Уп ცოტა უფრო и. კი გვაქვს 600 ლარად. 600 რა ამბავია, და რა. რა ვიცი, კი გიწერიათ გენაცვალე საბიტურო ფასები აქვს ყველაფერზე და რანაირი საბიტუროა ეს? საბიტუროა გენაცვალე. მომისმინე ძვირია ყველაფერი და მომეცი შენ ისევე მარაო. ბიტური ბიტური. გამოგცეთ მარაო, მარაო. მარაო. ოღონდ მაშინდელები ცუდი არ გამატარო, კარგად 160 კვადრატს რო გააგრილებს ისეთი რა. მარაო გამატანე გენაცვალე. მარაო. მართლა იმას ოფონდა გამოგცეთ. მომისმინე. მივცეთ ამ ადამიანს. თქვენ და შრონი არა გაქვთ ხო თქვენ? როგორი? შრონი. ერთი 200 მეტრი შრონი მინდა და მაშინ გავალ მე შრონს ვიყიდი და უკანა შემოსასვლელიდან მოვაყენებ ჩვენ ავტო სერვისი ავტო სერვის რობამ მობილს არ იტყვით ახლა ხო რაღაცა სხვა უნდა თქვა ხო ავტო მოვაყენებ ხა სერვისი ავტო ეს ერთად ჩავტვირჩო ჭირთოთ შიგნით ხო ხო გასაგები კარგი წავედი შრონზე მივდივარ აი განაცხადე ალბათ მომისმინეთ მობილურის ელემენტარულებს ხო აკეთებ? ხო, მერე გამოვივლით თქვენთანაც გერცო. აი, მე ჩაიწერე. ესე დიდი შეგეთება ჩემს. ნუ გამარჯობა. აა, თმის ფენი გაქვს თქვენ? რა გაქვს? თმის ფენი. გაკეთდა? გამაგამათობე. ოღონდ გასაყიდად არის ეს ღირი. რა თქმა უნდა, შევფუთავთ ხა ამას ჩაულებივად. ჩამეცეთ, თუ შეიძლება რომ ნახოთ რომ მუშაობს რა. ნახეთ, ნახეთ ინაცო. კარგი ხარისხის ფენია რომ შევამოწმოთ. საუკეთესო ხარისხი. აჰა. ო, აი აი სიჩქარეებიც აქვს, ხო? კი, კი, კი. აი ცივზე წენდება, ცხელზე წენდება. აი ეს ფასიკავს ამას. ეს არის 350 ლარი. 350 ლარი ის? ერთი ცალი? ცალი. კი. 350 ლარი განვადება გაქვთ ამაზე? ჰა? გასაკეთებს. არა, შევამოწმო როგორია? გაცფა, კარგად გაცფა? ამან განვადება გაქვს? კი, განვადება გაქვს. ნუ ბანკი არის ბანკი აგერდა. აკეთებს ჩვენ რა? კი, კარგია. შევ შევფუთო ეს? ა, ბატონო? ჩავდე გნებავ. რა, თუ გინდა შეფუთე, თუ გინდა ეგრეგედო, თავის როგორც გინდა. როგორც გინდა, რავის. აი, ჯაკუზი სატები, ჯაკუზი. ჯაკუზი მეორე სართულზეა. ჰმ? კი. რა მოს? ამიტომ ეს ხელია. აკოზე მოს. ხო. აი, ჰმ. ეს დამკრეს, რა თქმა უნდა, მეორე კიდე ასე თუ ტაიდან არის? აი, ესე უნდა, მაგრამ. ვინი ყოს ხო? დაგიმოდა ტელეფონი სადაკი. აი, გამარჯობა. ო, ტელეფონი შეგანაკეთე. ხო? შეგანაცვალე, კი. აი, ეს ტელეფონი რომ გამიკეთოთ რა, აფჭებული. რაშია საქმე, რა პრობლემა აქვს? რაღაც ხმა წდება, აი რაღაც. ა, ხმა წდება? ეხლა ესე რა გავიგოთ, აბა მოიცადება. ეს ვისია, სიგო. რომ მათხო 1-2 წუთი რა. აი, დადეკიკით. აბა წამოდი და დამანახე ქვევიდან შევხედავ. წამოიღე. წამოდი, წამოდი, მოდი, მოდი. მოდი არის ადგილი ჯერ კიდე, მოდი. მოდი, მოდი. ისა, სად მოვიდე რე? მომეცი კაცო, მანახე, მოდი, მოდი. არის ადგილი. კაი, ვсё, სტოპ. ის იქნება 10-იანი ქუჩი იქნება, მანდ მომაწოდე ერთი გეკვეწები. 10-იანი ქუჩი, ადექი ნორმალური, თუ ხარ რეებს აკეთებ. აუ, მართლა რეებს ვაკეთებ. მოდი შეიძლება ხადავში კაც მუშაობდი ეგ პაპასთან ქავთარაძეზე და დავრეკე ცოტა. ეგრე არის კაცო, ინდა. ტელევიზორს გამოუცვალა შარავოი.
რა დამევართა რაღაც ვარახი ვარახი კაი შევამოწმე შენად ანგარიში გაკ ტელეფონზე ეგ რა შუაში ანგარიში კი მაქ მაგრამ რა შუაში როგორ რა შუაში რაღაცო ვის გაუკეთებია ტელეფონი უანგარიშოთ ანგარიში თუ რა არ გეთელოთ არის ანგარიში არის ანგარიში არის აჰა კაი ხმა წდება და ეკრანი ქრება კი კი თემური მინდა და გოგოლაძე ხო თემო თემო ვახოვარ კლიენტია მოსული და ეს ტელეფონის გაკეთება უნდა ხო და აინტერესებს ეხლა რა პრობლემა აქვს ხმა წდება და ეკრანი ციმციმებს ციმციმებს ეკრანი ციმციმებს ხო და რა უნდა ვქნა ხო მიდი ილაპარაკე შენ და მეთანი მესვიზე აბა გავაკეთე მიდება ხო ხო ანუ მოხსნა ეს უკანაცა ხო ხო კაი აი მას დავში და იმ კარტას კაი გავაკეთე კაი უნდა დამიტოვო და უნდა ისე უნდა გავაკეთო კაი და დიდი გავაკეთე მოვიდე მაშინ ხვალ გამოიარეთ და მოგცემთ არა ისეთ ამეტებს თქვენ აქცია რო გქონდათ ძველ ტელეფონებს რო იბარებდით თუ გაქვთ კიდე აქცია ეგ აქცია გვაქვს კი ბატონო აი ამ ტელეფონს თუ ეს ტელეფონი მინდა რომ ჩავაბარო ო ეს ძალიან სერიოზული მუქიშავები მაგარია რა ძმაო სასწორი არ ამაქ ეხლა ეს რო აწონა რატო უნდა აწონა აბა ეხლა მას ჯარჩი თუ ჩააბარებ თორე სხვა გასად უნდა ჩააბარო ხო ამ ტელეფონს ვინ ჩაიბა აი არ მინდა ძმაო ეს გამიკეთე ამას გამიკეთე მოდი წაიღე ვიხედავ აუ აუ ბიჭო ეს კიდე მოდის თო გადავიდი რა კაცო რა ვა მოსაკეთე რატო ლამარ მოიცა რომელი გამიკეთე რა გინდა კაცო რაგინა, რაგინა, რა სამჭამე, რაგინა, კაცო, რა. რით ვერ გადაიღეს რეკლამა? ე. წავედი. გადი, თორე მოგაკეთებიან. გადი გაეთრია ხედა. გადი გადი გაეთრია ხედა. ვინის თავი მაიმუნიას? ვინის თავი მაიმუნიასა? ექსესები არ თავდება ქვეყანაში. ბატონო, გესალმებით. ტელევიზორები გაქვთ? რა თქმა უნდა. არა. აა რა ტელევიზორებია? როგორია და რა? არის ჰიტაჩი? ძალიან კარგი. რა ტელევიზორია ეს? ეს უკვე მეხუთე თაობა. რომელი? მეხუთე. მეხუთე თაობა. მეხუთე თაობის ტელევიზორებია სუახალჩა. ა მეხუთეს ნაციონალების ის არის ეს მაღაზია? აბარატ რა მაინც დამეც არა მეხუთე თაობა უბრალოდ აი არა მაინც დამეც მეხუთე თაობა რატო მარეხ ნაციონალების ის არის ამბავი აქ მაგათი პარპაშია აქ არ წველგან ეგ ამბავია თუ როგორ არ თქვენი ამბავი არა მე რა შუაში ვარ კაცო თქვენ იყავით კარგად ჩვენ საწყალმა ხალხმა რა ვქნათ მეხუთე თაობა ნაციონალებს კარგი მოუფიქრებიათ მეხუთე თაობა არის უბრალოდ რა მაინტერესს კარგი სხვა რა აქ ოპერატესობები ისეთი ანუ ეგეთ ამას აქ წრიდე ჩვენება როგორ წრიდე ჩვენება წრიდე ჩვენება აქვს ტრიდე ანუ ეს მაიდამეს რუსულად რატომ რუსეთი გაფინანსებთ? თუ როგორ ასწენი ამბავი? არა 3D-ს შეგვიძლია ვთქვა, რომ ტრიდე უფრო არა 3D რომ შეგიძლია გასაგები, მაგრამ ტრიდეს რატომ პუტინის ისახართ, ხო? ახ აცაკი ნაციონებს, აცაკი პუტინი და გავხიდეთ ბარემ და დაგავხიდეთ ბატონო. თქვენ რა გიჭირთ ჩვენ საწალმა ხალხმა ვიკითხოთ. ტრიდე, კი ბატონო, რუსული ორიენტაცია ეს ნაციონალური მეხუთე თაობა, ჩემო ბატონო. ამოდიო ლაპარაკი. გამარჯობა თალიშვილო. ნაციონალური საფეხბურთო ფოტოშოუს ძალიან. აა, რა მეტად მაცი ვარი თუ გაქვთ? რა თქმა უნდა. ო, რა თქმა უნდა, რა დაგეხარო ნაციონალებს რა გიჭირთ? ჰა, ბატონო. აა, როგორ ძალიან კარგი მაციურები გაქვს. ძალიან კარგია, მაციური. ძალიან კარგი, ძალიან კარგად ყინავს და მშვენივრად მუშაობს. ყინავს? რა თქმა უნდა, მაცი ვარი. ანუ გათოში ხავს კიდევ ყინავთ, ხო და კიდევ გიმატოთ. გადი რა გენაცვალე რა გაიქნება. ანუ დაგვამატეთ ზევიდან ყინული დაგვაყარეთ კიდე გაეთრია ხახენ ნებილი მომიშალო ეხა დაყიდე გაყიდე საქართველოს დაყინეს და გაყინე მოდიხარ აგა კარგია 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 ანერვიულდით ხო გადი ვიდეო ვინა გაიტრი კიდე გამწადი კიდე გამწადი გამოუჭერ ხარ გადი ეთრია ხარ ანუ ანერვიულდი ანუ რეუდალი რა იქნება კაცო რაგინა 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 არაფერი მერაფერი კარგად კარგი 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 აქ ვიყავი კიდე ვინ გავამწარო დღეს შეიძლება შეიძლება დღეს კვირა ხო ბანკები არ მუშაობენ სიტი პარკში ნატა თუ გიშა აქ სიტი პარკში შევარ ერთი გავამწარო იქაც
გამარჯობა. აუ რაღაცა მინდა რომ გთხოვოთ რა გეხოცები რა ხა ყიდვის და რაღაც არა სხვა მისიაზე არა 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 მისიაზე არ გეუბნები უბრალოდ აი რა თამაშს გადის ამის გულშემატკივრები ვარ და გვინდა რომ თამაშ ბოლო წუთები არა რო უყურო რა ხო შეიძლება ხო შეიძლება აგე ხო ხო შეიძლება შემოდით შემოდით შემოვიდა შემოვიდა ეხა უყურე ეხა უყურე მელა მელა გაიწი გაიწი რა გაიწი რა ხნისი ხა აიცა აუ პერალია Ben ali. Ama sen ne yapıyorsun? Ben ali. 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 Ben ali